რომ ამ მოღალატეთა კრიმინალური ბანდის ხელმძღვანელად კობახიძის არჩევა მოსალოდნელიც იყო. ბიძინა ივანიშვილს ძალიან შეზღუდული აქვს იმ ადამიანების წრე, ვისაც შეიძლება ამ ქვეყნის ღალატის საქმეში ბოლომდე ენდოს და ამავდროულად ისეც ჩანს, რომ ხავს ეკიდებიან, რომ თითქოს ამერიკის შეერთებულ შტატებში კვლავ კობახიძის და ივანიშვილის ჭკუაზე გაივლის ვინმე და მეგობარი აქტი არ იქნება მიღებული და ხელმოწერილი პრეზიდენტ ტრამპის მიერ. მაგასაც ძალიან კარგად ნახავენ, როგორც მიიღო კონგრესის ქვედა პალატამ, წარმომადგენელთა პალატამ, ისე სენატიც მიიღებს და პრეზიდენტი ტრამპიც მოაწერს ხელს და ჩვენ ყველანი დავინახავთ, როგორ აგებს პასუხს როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ისე მათი საქართველოში ქართული ხალხის მიერ დამარცხების შემდეგ ეს მოღალატეთა და კრიმინალთა ბანდა პასუხს ყველა იმ მოღალატურ ქმედებაზე, რაც მათ ჩაიდინეს ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ.